აკაო, გუშინაც ხო გითხარია, რა გელაპარაკე რა. მე ამ საქმეს ახლა რა დღეშიც რომ ესე ნახდათ არ დავტოვებ რა. ლევან, საბა ჩემთან დარჩება. რა? ხო, ჩემთან დარჩება. შენ არ ახალებ ახლა ისეთ მდგომარეობაში, რომ ბავშვს მიხედო. ერთი რას ნიშნავს არა ვარ ისეთ მდგომარეობაში, რომ ბავშვს მივხედო? რა ხდება მითხარით რაღაც იდეები გქონიათ? იაი, თათიას აქ ძალიან კაი იდეა. ბატონ რამაზ, დოკუმენტური ფილმის გადაღება მინდა თქვენს კომპანიას, ზოგადად თქვენს ბიზნესზე. შენ ბახას ნახო ეგეთი ადვილი გონია შეჩემა? ვაფშე ქვეყნიდან იქნება მოხეულიტო? აუჩემ ნახავ რა, სულ საფლავში ჩავყვე, მაინც ნახავ რა. ჩემს გამოადექი თუ რამე საქმე გაქვს? სალონში მივდივარ. ხომშვიდობა? კი, მშვიდობა. ელენე თხოვდება. მართლა? ხო, 2 დღის წინ თხოვა შეყვარებულმა ხელი. მერე სოფელშიცია? ასე დეტალებში არ ვიცი, ისე მშვენიერი ბიჭი არის, იქვე სალონთან მუშაობს. ვიცი. ვენ არის კაი ბიჭი? აუ, ამდგარ აქ ალბატონი. ელენე თხოვდება. მართლა, მაგიტო ეწერა გუშინ გულები Facebook-ზე? გულები? ხო, რაღაც ფოტოთა და ესე ბევრი გულებით და. არ მინახავს. მე გრაუნდში რაღაცაში იყო საქმე. რა უნდა ჩქო? მე ასე არა ვარ. მოდი რა კითხე რაც უნდა, მისთვის საჭირო რაც იქნება ის ვაჩუქოთ რა. ხო, რა კაი აზრია რა. აი, მაგიტო არის ამერიკა ძალიან კაი რა. წყვილი დადგება, რაც უნდათ იმას ჩამოწერს და მე სტუმრები იმის მიხედვით ყიდულობენ საჩუქარს რა. ახე? მშვენიერი. ჯერ არ წასულა და დაიწყო უკვე. მეც შენმა ძმამ რა უნივერსიტეტზე. ჩემო ძმამ რაო და ძალიან კაი არჩევანიაო და ეგ უნივერსიტეტი აქ ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟულიაო. კაი გემოვნება აქვთ ორივეს. ვისი შვილები არიან? აუდი გამოყევი მე რა, შემორჩევინე რა. კი, მაგრამ დღეს? არა, დღეს არა. ხო, იმიტომ რომ დღეს ქალგარეთ ვაპირებ გასვლას. რა? მეც რას კი აპირებ გასვლას. მე რაფერს მეკითხები? ოი, გიორგი, ახალი ამბავი გაგე? რა ახალი ამბავი? ელენე თხოვდება. მართლა? ვაჟა, იმ ბიჭს მიყვება, ეს ზაზა თუ ვიღაც როა. შენ რა იცი? ვიცნობ ძალიან კაი ბიჭია. ჩვენი რაღაც ნაწილები რო ჩამოვიდნენ თქოს, მაგასთან დაწყობილი. მართლა? ძალიან კაი ბიჭია. მოიცა ისე იგი მე არაფერს მეკითხები? აუ, დედა, სანდვიჩი გამიკეთე რა. ხო, ედა. შენ კიდე ხო გამიშვებ. რა იცი რა გიშვებ. აი, ასეთ გამიტყდებოდა 3 თვით მიდიხარ 3 დღით კი არა. მაინც უნდა გეთქვი ჩემთვის. კარგი. გნახავ და მე რა ვილაპარაკოთ მაგაზე. გამარჯობა. გამარჯობა, ხალხო. როგორ მინდი საქმეები? ძალიან კარგი. მე თქვენთვის აკარგი ამბავი მაქვს.
დღეს ან ხვალ ხელფასები ჩაირიცხება. არა, მაგარია. კაი ამბავია. ხო, და კიდე მეორე კარგი ამბავი. კომპანია ბოდის გიხდით ხელფასების დაგვიანებისთვის და ამიტომ კორპორატიულ წეულებაზე გეპატიჟებათ. აუ, რა მაგარია, სად იქნება? მაგას ეხა ჩემი მდივანი დაადგენს და საღამოს ყველაფერი გეცოდინებათ. კარგი? დავეთ. დათო რა შვაბი? მის მინა ხვალ არ დაგეგმო არაფერი. რატო და კორპორატიული საქმე. ხო, მართლა დამავიწყდა. ამ შეხვედრაზე მარტო თანამშრომლები შევიკრიბებით. ეხლა რაღაც ბიუჯეტის და პრობლემები გვაქვს, ხო? მე უფრო დიც რომ მოვაწყოთ, მე უკვე ოჯახის წევრებსაც დავპატიჟებთ. გასაგებია? პაკა. აი, შვენიერია რაღაცა გავერთობით დავლებთ. ვაფშე რაღაც დოდო გაჯიგრებულია, ხო თუ მაჩვენება? დოდო ყოველთვის ჯიგარია, უბრალოდ სამსახურში ტიპობს ხოლმე. ხო. დოდო კი ჯიგარი, მაგრამ არ გშია თქვენ. აუ, ხო, დღეს მარტო ყავის დალევა მოვასწარი. აკა შენ? არ გშია? არა. ნამდვილად? არა, ხო, ბევრი საქმე მაქვს და ესე ვერ დავტოვე. წამოგიდებთ რამე სტუმი. არა, მართლა. კარგი, ჩავედით ჩვენ მაშინ. აი, ხო, დათო. შე რა ხდება, რა სტრანად რეკავდათ იშა? მოვალ სახლში და დაგელაპარაკე. კაი. შეიძლება? სანდრო, რა საკეთებ აქ? ვიცი, გაიქეცი ტელეფონზე არ პასუხობ. უბრალოდ მოვიდი რომ გავარკვიო რა ხდება რა. ზარებზე თუ არ პასუხობ, ესე იგი ესე საჭირო. ხო, მაგრამ ხო შეიძლება ბოლო-ბოლო ამიხსნა. უბრალოდ რა ხდება. სანდრო, ჩემი ქმარი ჩამოვიდა. ამ ყავს ბავშვი, ოჯახი, ხო იცი? ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის. მართლა ძალიან დიდ პატივს გცემ. მოგეთ. ალო, ანი. ხო, ქვემოთ ვართ, გელოდებით. კაი. რა კარგია დედა რომ მივდივართ არა? ძალიან მიხარია. დარწმუნებული ვარ ანის მოეწონება. კი. გახსოვს შე როგორ გიხარო და იკყოფნა? კი, დედა. სულ ეზოში დარბოდი და თამაშობდი. ვაიმე ცოტნე. რა არის დედა? დამავიწყდა პურის ყიდვა. გული გამისკდა დედა რა. არა, აი ეს იმისი პურები როა, ტოსტის პურები. ჩვეულებრივ ხო იყიდია რა. ჩვეულებრივ ვიყიდე, მაგრამ ტოსტის პურები მინდა და ბუტერბროდებს გაგიკეთებთ მერე. კაი დედა რა, არ გვინდა რა, მერე ვიყიდოთ, გზაში არა, ვიყიდოთ. აი აქ არის სადღაც, აი აქ დავინახე მაღაზია. ეხა გადავალ მე სანამ ანი დედა იყავი რა, გეხვეწები. არა, ჯობია ვიყიდ და ბარემ მქონდეს, რომ მერე აღარ გავაჩერე. სანამ ანი ჩამოვა მე ვიყიდ. როგორ ხარ? შენ როგორ ხარ? რა ვიცი, კარგად. შენ ხო, მაგრამ მიხარია რომ მივიდიო. სადაა შენ? აი მაღაზიაში გავიდა, რაღაცა უნდა ვიყიდო. კაი. შენაში. აუ რა, ცელპარკი გარსას? კი, ველაპარაკი რა და ვერ მოვდივართ. არა, გუშოს. აია. ძალიან მიხარია რომ მივიდიო. რა კარგია რომ მოდიხარ, ისე მიხარია. იცი როგორ მოგეწონება? წამოდი, წავიდეთ. ვიყიდი, აი შენ კიდე რომ მეუბნები არა.
ბიჭო უეჭველი ცირო ეს იყო რა ვიცი აი შესასვლელია შეჭმა აი ეგ შედიოდა ხოლმე ფანჯრები აქეთ იყურება არა იქით იყურება ფანჯრები არა ძმაო ის ტიპის სახეზე რო უნდა ხო უეჭველი ვიცნობ ძმაო რა აი უეჭველი მაგრამ იქნება და ვაფშე არ გამოდის ის ტიპი გარეთო და რა ვქნა მთელი დღე აქ ვიბირჟა ოტო გამო რა ვიკითხოთ ჩეჩე არა რა უნდა ვიკითხოთ ჩეჩემო რომ ვიკითხოთ თუ აქ არის უეჭველი დავიწვევით რა კაროჩი ირა ეს ახლა ჩვენი ბოლო შანსი აქვს თუ არ მოხეულა ქვეყნიდან რომ მივაგნოთ რა იტოქში რა თან ჩვენს გარდა არავინ არ იცის ეგ აქ რო შეიძლება იყოს რა ეგ ახლა ხალხთან ერთად მოსაწევზე აქ არ ამოვიდოდა მე არ ვიცი რა შაკალივით ფრთხილია ეგ დედა მოტყნული და ბიჭო მაგრამ ხო ეცოდინება რომ აქ მოვწვდით თო არა ბიჭო აბა სხვაგან სად წავიდოდა თო რა ასეთ არ წავიდოდა სხვაგან და ვაფშე მაგან იცის მე რო ჩამოსული ვარ და სვაბოდაზე რო ვარ არა წესით არაში და კაროჩი თუ არ იცის შე რომ მომნახველი იყო აქამდე მონახავდი რა ეხლა მაგას ყურადღება იქნება მოდუნებული რა ბიჭო რო გამოვიდეს ის კაცი რა უნდა ვქნათ არაფერი ჩავისვათ მანქანაში და დავაფქვევინებთ ყველაფერს რა უნდა შენი გერმანულთან ერთად რაღაცეების დაგიმურამებია ბრატ აუ ირა შენზმობას ვიცავა რაც იქ ვიყავი სულ აი ამაზე ვფიქრობდი როგორ მოქცეულიყავი აი და რო ჩამოვედი ეხაც მაგაზე ვფიქრობ მეძე არაფერზე არ ვფიქრობ აი ვიპოვე ბავშვები რა შვებიან რა ვიცი ანი არის ერთ ამბავში წასასვლელად ემზადება ნუ ანი ყოველთვის გონიერი ბავშვი იყო ჭუა არა ყდა შენა და გიო რა შვება არ მკითხო კაი რა მოხდა არაფერი ხო იცი ჩემი ამბები არა კი ვიცი მაგრამ რა არაფერი არ შეცვლილა არაფერი ისე ვისია ყველაფერი საერთოდ არც მე ლაპარაკება წესიერად ლილიკო რა ვიცი კაცო თითქოს არ იყო ეს დეა ცუდი გოგო მაგრამ ისე რუსუდან შენც ჯეუტი ხარ კარგი რა ლილიკო რა ერთი მატყუ არა გაუნათლებელი გოგოა ისეთი კარგი გოგო გავიცანი აი ეგ მინდა გიორგი კაი რა ვინ სახიობი მაშო მესხი ის შავგრემანი გოგო როა მერე ძალიან კაი გოგოა გარეგნობითაც ხასიათითაც დავმეგობრდით კიდეც ნუ ახლა შენ მასე დეასთანაც მეგობრობდი აი რა ეს დეა არ გამახსენო გეხვეწები რა იმ დღეს თეატრში დავგპატიჟა მე და მაგუნა ვიყავით ძალიან კაი გოგოა მოკლედ რა მერე შეახვედრე რას უყურებ ხო მინდოდა მე მაგუნა და მაშო ვიყავით და დაურეკე გიორგის და სანამ გიორგი მოვიდა ამას გადაღებიდან დაუძახეს და გოგო მოახერხე რა მე მაგას რაღა უნდა არ ვიცი რაღაცას ვიზავე ხა აბა რა აუ გავედი რა მიდი ხარ უკვე კი თორი დამაგვიანდა კაი მაიში ხო გოგოებსაც უთხარი და შენ აუცილებლად ჩამეძინა და ამ ჩამაძინა არაფერი ვაფშე არამეს ჩამეძინაში ერეშე ჩემარ უნახე რომ დამეძინა ვერ გამაგვიძე და შენთან ერთად ჩამეძინა თითქმის შეჩემა როდის რა გამეღვიძე არჩი დაიძინე თუ გინდა და მე აღარ დავიძინე არ ვაფშე რამ დამაძინა ჩემი
აუ რა ქენი შეჩემა დაწვით ანუ პანიკო აუ რას პანიკო დაბუგეტო ფერფლია შეჩემა მეტი ხوار ფერფლი დამწვარია შეჩემა ბიჭო შეხედე ის არის თო ის არის ეგ არის არ ვიცი დიდი ხანი არ მინახავს. არ იცი, არა, ცოტა წამოხვალ ხო და სახს მანხი, ხმა. რა ხდება შულო? გავედით რა. მოდით და გენძრევა იცი. გავედით რა. მოგეუნებოდი, არ გვინდა. დაახლო იყოს მე. დაახლო იყოს. ბიჭო, წამო რასანა პატრონში გავიქეს. ურა მაგრა გაასწორა გუშინე. აუ ხადაუ ძალიან მაგარი იყო მართლა. აუ ბიჭო, თავიდან ცოტა ხოა დავიზმენდი, ეგრევე რომ მეცადა რამე. ეთქი აუ, მაგრამ მე გრევ დაგინახეთ ვიკაიფე მაგრამ გამის. მაგრამ გასწორ თან ძლიერი იყო რა და მუსიკაც რა კაი იყო, ვაფშე კაი კამანდარი იყო რა, გამისდა და მაგარი. თან ხო ხდები პირველად რომ მივიდე ეგეთი რაღაცა. ხო არ დაიზმენ. ბიჭო ცოტა თავიდან მაგრამ გავატანინე ეგრევე ესა კაი. просто ეხა თავი მისკდება და თხადნიაკი ხო მოსაწევი გაასწორებ და დალია წვენა მე მოვიხოდოთ რა რამე ვჭამოთ რა გავიდეთ რა თორე გუშინ 5 საათი მოქმედება შევიყავ აი ვიდეო ინჯალი ჯობეს დააც ფიჭი რავი ხანდახან ისე მონჩი მოხდები ხანდახან ასწორი ბაზარი ეხა ჩემს მაგაცია ჰოლანდიაში და ბოჭვი რაღაცას გაჩითავს რა აუ საღო ბაზარია მონჯერ არავის არ უთხრა აზრს იკას არ უთხრა აი ბაზარიანა ხო ანუ ნახოთ რა რამდენი ჩამოვიტანს რა თემა იქნება ხო მესმის თო მასამე რო წავალს მაგრამ გავისწორდე რა მოვიხოდებით მაგრამ აი რა მე ლექციაზე ვიყავი თქვენგან განსხვავებით დილით გქონდა ხო ლექცია ხო და შუალედური გვაქვს შემდეგზე ой ძალიან უკანო ძალიან გვახარ იმიტომ რომ შეგეტენება აი რა ხო იცი რაღაცას მოვახერხებ შენ თეატრი ხო გიყვარს ძალიან და იცი რამდენი ხანი არ უყოფილვარ და ჩემო მეგობარმა დამირეკა გუშინ რაღაც სპექტაკლი დადგა და პრემიერაზე დავგვატე აუ რა მაგარია როდის ხო მე დიდად არ მომწონს თეატრი მაგრამ რა წავიდე ჩემ ოკეი წავიდეთ რა აუ ხო რა მეც რო кайფობ თეატრზე ქვენაზე кайფობთ საერთოდ რა შვები შენ მადლობა მორჩი მივდინებებს ამ თვეში კი და შემდეგ თვეში სადგანამისვენ კაცმა არის რა ხდება მithvare ჩემს კი ყველაფერი კარგი კაი რა მიდი რა გამახარე გეხოცებ დავიღალე ამდენი ნეგატივილისგან შენ გახსოვს ჩემი იდეა დოკუმენტურსა კი როგორ არა ხო და დავიწყე მუშაობა კაი რა თაცია ძალიან მაგარია ხო ძალიან მაგარია და მე შეხვდი რამას შევხვდი რა ხდება მაშინ შენთვის არ მithქვამს საიდან გაჩნდა ამ დოკუმენტურის იდეა და მოკლედ გახსოვს შენ მე რო ვიყავი გადაცემაში სტუმრად როგორ არა ხო და ამ გადაცემის შემდეგ დამეკავშირდა ერთი გეოლოგი მითხრა რომ ჰესის აშენება არ შეიძლება გეოლოგიური დასკვნა არის გაყალბებული ხო და შევხვდი მოკლედ ამ კაცს ვილაპარაკეთ და გადავწყვიტე რა ამ დოკუმენტურის გადაღება
იცოდი, იქნებ იტყუება вообще. არა, სიტყუება, საბუთი მაჩვენა. ხო და ეხლა მინდა რომ მოვიძიო სხვა საბუთებიც რა და ვნახო, ხეცი? თქონცა ესეთი საქმეები ესე არ ქრება. დიახ, შოქში ვარ, შეხვდები ეგრას ნიშნავს. კი, რა არის, თავიდან ყვყმანობდი, მაგრამ მაინც გადავწყვეტე რომ გავაკეთო. აი, მე მაგარია. იცი როგორი ამბავი, აი ეგრევე დიდ ჟურნალისტიკაში რო გაბრუნებს. ხო, ძალიან მაგარია და ნახოთ, გადაწყვეტილება მიღებული მაქვს. რა მაგარი გოგო ხარ, თუ რამე დამიხმარე გეხვეწა. ხო, აბა რას ვიზამქვა. ოჰო. ხო, ზუკა. თათია როგორ ხარ? კარგად, შე როგორ ხარ? მეც კარგად, კარგი ამბავი მაქვს შენთვის. მართლა, აურა კაია. მოკლედ ყველაფერი მოვაგვარე და ხვალიდან შეგიძლია შენი დოკუმენტურისთვის მასალები აიღო არქივიდან. ვაიმე, ზუკა, რა მაგარი ბიჭი ხარ. ძალიან დიდი მადლობა. კაი, ისი მადლობა. თუ რამე ხო იცი რომ არ უნდა მოგერიდოს არაფერს. კარგი, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. კაი, დროებით. კარგად. ზუკა? ხო რა, შენ არ მირჩიე? ხო. მოკლედ, რამასთან შეხვედრაც გამიკეთა და არქივშიც ჩამიყვანს. თათია, შენ აღარ ხუმრობ? გვანცა ეს დოკუმენტური თუ გადავიღე, აქ ამბები დატრიალდება. ძალიან მაგარი. ნინი, მომისმინე კარგათა. მე და მამა შენმა უკვე ვილაპარაკეთ. ეხლა ვიზე მათხოვებთ. შენ ახლა ეგეთ ბრტყელ ლაპარაკსა მოეშვი. თბილისში მიდიხარ. უნდა დაუბრუნდე სასწავლებელსა. შენც ეგ არ გინდოდა? კი. ხო და დაამთავრებ სასწავლებელსა და ეწევი ცხოვრებასა. ისე ხო გაგაგრძელებინებენ? კი, ალბათ. ხო და ძალიან კარგი. წავიდეთ, მეც მოყვები, მე შენი მარტო ვერ გაგიშვებ, მოეწევი კიდე რაღაცასა. ადექი ახლა, ადექი, მიდი, ადექი და დაემსგავსე ადამიანს, ადექი, ჩაიცვი, მიდი. მითხარი ახლა რა ხდება? თბილისში მივდივარ. მერე შენ ხომ გიწოდა? კი. კარგი ძალიან, კარგი. თან სწავლას გავაგრძელებ. ძალიან მიხარი, იცი როგორ ბედნიერი ვარ. ერთი მაინტერესებს, მამა შენმა თუ იცი? ცითად მოულაპარაკებიათ. აი მე რა კარგია. კარგია, გინაცოლი, კარგია. ბაბო, თურქეთში წასვლას თბილისში წასვლა მირჩევ. ბებო, სადაც შენ გირჩევნია და სადაც შენთვის უკეთესი იქნება, შენ ბაბოსის უნდა ის ბაბო. გინაცოლს. მოდი, ნახე რა კარგია. მოდი აი აქ დავხსნით პირდაპირ. მოდი ცოტნე. ნახეთ რა კარგია, ნუ. ეს ხედით. ხო ხშია შენ? აუ, რავი, არ მშია. რიდა, წამოსვლის დროს არ ჭამეთ? კაცო, ეხლა მივახშმოთ, რა მოხდა მერე? კაი დედა, მიმტანი მოვა და შევუკვეთოთ. ცოტნე გახედე. ეს თედო არ არის? კი დედა, თედო არა. ეხლა მე მიყავ და მივესალმები. არა, დედა, უხერხულია. რა არის უხერხული ხარ? დამინახოს ესე ჯობია. დედა, დაჭექი, უხერხულია. არა, სირცხვილი, მაცადე. ყველაფერი შენ მოიცი. დედა. მოვალ ეხლა უწუხი. სირცხვილია. მაცადე. სირცხვილია. ხო, რა ეს ბესონეუნა, მაგრამ აი გამარჯობა თედო. სურპრიზი. ხათუნა საიდან? ჩვენ აქვე ვიყავით აგარაკზე და გზად გამოვიარეთ მომწონს მე ეს რესტორანი. ჩემი მეუღლე გაიცანი ნატა. ძალიან სასიამოვნოა. ჩემი შვილი თეა თიკა. აი მე რა კარგი გოგოა რა შვილი ყავს. ხათუნა ჩემი კოლეგა.
უი, ორმაგეც ასიამოვნოა. აბა. ძალიან ცოტას ვიცნობ თედოს თანამშრომელს. ხო, იცით, ცოტა რთული პროფესიაა და ყველა ვერ უძლებს. მე ორი წუთი დაგტოვეთ, ხო? რა კარგი გოგოყავ, მე არ ვიცი, ისიც არ ვლაპარაკობს თედოს სამსახურზე. ანი, ორ წუთში მოვა, კაი. გამარჯობა ბატონო თედო. გამარჯობა ცოტა. წეღან დაგინახათ და ვეღარ მოვახერხე გამეჩერებინა დიდი ბოდიში რა. ხო, კაი, ბოდიშებს ნუ მიხდი. უბრალოდ უხერხულია ცოლიშვილი. მესმის ბატონო თედო და მაგიტო გიხდით ბოდიშებს. ფიზიკურად ვერ მოვახერხე დაგინახათ თუ არა წამოხდა და გამოიქცა უნდა ვნახო აუცილებლად. კაი, კარგი არა უშავს. მოდი რომ მე მივხვდეთ ამას. ძირითადად ძალიან დატვირთული გრაფიკი გვაქვს ყველას. ყველა მუშაობთ. თქვენ მუშაობთ სადმე? მართლა, რა კარგია. რა სასიამოვნოა. რა კარგია რომ შეგხვდით. დედა. ეს ჩემი შვილია. ცოტნე. ცოტნე გაიცანი, ეს თედოს მეუღლეა ნატალია, ეს ქალიშვილი. ნახე რა ხომ მეგობო ყავს. სასიამოვნოა. დედა, უნდა გავიდეთ ჩვენ რა. არა დედა, სად მივდივართ? ჯერ არაფერი არ მოუტანიათ და. გვიჩქარება დედა და გავიდეთ რა გთხოვ. კარგი რა ცოტნე, და ვიცი ხომ ცოტა ხანი ვიყოთ და მერე. დედა, ანის დაურეკეს სახლიდან და უნდა გავიდეთ რა. ძალიან წუხარ უნდა დაგტოვოთ. ყველას ვიზამ. ნუ, კარგად მაშინ ძალიან სასიამოვნოა იყო. სასიამოვნოა. ნახვამდის. შევხვდებით სამსახურში. იმედია აუცილებლად გიგული. ნახვადე. დაშო. რავი, ტელეფონი რატო გაკამორთული? რავი, დამიჯდა რა. შია. აუ, არა, მში. და თამიდა. სადეყავ მთელი დღე ლეილამ დილას ადრე გავიდაო. ირაკლავ ნახე ბიჭები და რავი გავარკვია რაღაცეები რა. რა უზინავს ლეილას? ხო, ამ ბოლო დროს ადრე წვავდა. ლიზიკო? ლიზიკო მეცადინეობდა და ალბათ დაეძინა იმის. რაზე მირეკავ? რაზე გირეკავდი და დღეს უფროს მაგუთხა რომ კორპორატიული საღამო იქნება ხვალ. ვა, მე? ხო და შენი წაყვანა მინდა და რომ გადაეცნო ჩემი თანამშრომლები, მაგრამ მე შემოbrunდა და ოჯახების გარეშეო და იქიდან აღარ დადაწყე ახსნა. რას ნიშნავს ოჯახების გარეშე? ხალხში გამოსაჩენიც აღარა ვარ უკვე, ხო? კაი და თუ ეგ რა შუაშია? კაი, ხუმრობ. არ წავალ საერთოდ თუ არ გინდა. არა, რა სისულელეა მაგუშტო. ჩემი თანამშრომლები თუ წავნა ყველანი თუ იქნებიან, შენ რატო არ უნდა წახვიდე რა გავიგე. ავედი მე დავიძინებ რა არის. ამიტომ და მოვალ. ცოტნე. რა კარგი დღე გამოვიდა რა. აი ესეთი რაღაცნაირი ჟანგბადიანი. ცოტა დავიღალე, მაგრამ კარგი იყო რა. ცოტნე. ხო, კაი დღე. იცი რა, ჩვენ ორ კვირაში ერთხელ მაინც რომ მოვახერხოთ ხოლმე ეს ერთი დღით სადმე გასვლა, იქნება ძალიან კარგი. ისიც რა კარგი იყო რა, თედო რო ნახეთ რესტორანში. რა იყო დედა კარგი? რა? კაცი უხერხულ მდგომარეობაში რო ჩააყენე თუ მე რო შემარცხვინი ანისთან. ესე იგი შენ მეუბნები რომ მე სამარცხვინო საქციელი ჩავიდინე რამე? ყველაფერი რა კარგად მიდიოდა და საღამოს დააგვირგვინე ყველაფერი რა. ცოტა ზედმეტი ხო არ მოგდის? მე რომ მივედი და ადამიანს რომ მივესალმე ეს სამარცხვინოა? ხო, დედა, კაცი რესტორანში თავის ოჯახთან ერთად იყო. შენ კიდე უცხო ადამიანი მიხოდი და კაცი უხერხულ მდგომარეობაში ჩააყენე. და მე სულელურად გამომიყვანე ანისთან. ესე იგი შენ მეუბნები რომ მე მოვიქეცი როგორც სულელი ქალი არა? მე კიდე თუ რომ უნდა მივსულიყავი და მივსალმებოდი. რაც გააკეთე და იმაჯობდა საერთოდ არ მისალმებოდი. ჯერ თავიდან რო წამოხტი, ანი მაღაზე გაგიჟდა რომ სად მიდისო და მე იმ კაცს რო დაადექი და უხერხულ მდგომარეობაში ჩააყენე, გული გამისკდა, კი ნაღა.
ამ დღის მერე ანი რო არ გამოყვეს, არსად შენი ბრალი იქნება რა. დიდი მადლობა. მე კიდე იმას მივხვდი, რომ მოხვედი და დამატეკი თავზე ანის სახლიდან დაურეკეს. ტყუილი იყო ეგ. თუ მიხვდი მაგდენს დედა მით უმეტეს. ამდღარიყავი და წამოსულიყავი. რასაყენებდი იმ კაცს უხერხულ მდგომარეობაში? ან ანისთან რატო გამოყავდი სულელურად რა? ხოცოტნე. ანი როგორ ხარ? რა ვიცი, ლეპტოპში ვკითხულობ, რაღაცა შეეშვება. რავი, ეხა შემოვედით სახში რა. ანი ბოდიში მინდა მოგიხადო რა დღევანდელზე. რატომ ეხთი ბოდიში? აი რესტორანში დეჩემა რაც გააკეთა რა. კაი, არაფერი არ მოხდა, მე საბოდიში ხარ გაგიჟდე. გავიხარდა რა წამოხვედი. მე ძალიან გამიხარდა და არ ნერვიულ არაფერზე. თავარია ჩვენ ვიყავით ერთად კარგად. კაი, აღარ მოგასცე, წაიკითხე. კაი, კოცნი მინდა.